გამოძახება იყო ქალაქის გულში, ბაზრობაზე, სადაც მესამე სართულზე იწოდა სასაწყობე ფართი, სადაც განლაგებული იყო მეორადი ტანსაცმელი. დაიწვა დაახლოებით 150-200 კვადრატამდე, ხანძარი ლოკალიზებულია, მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები. გაუწევი მიზეზებზე ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ხა ჩვენ საგამოძიებო სამსახური დაადგეს მაგას უკვე. ეს თუ უნდა მომხდარიყო კიდევ ვერ წარმოვიდგენდით. არაფერი არ ვიცი, აი ვეკითხები ხოლმე ამათ რომ იქნებ რამე იცით მეთქი. თვითონ შენობა იქნება დაზღვეული ალბათ. არ ამგონია რომ არ იყოს იმდენად ის იყო წინა იმაზე ხალხი გამწარებული რომ ხელშეკრულებაში არ ამგონია გვაქვს და არა არაფერი არ აქვს დაზღვევა. არაფერი არ ვიცით, ეს არის უპატრონო ქვეყანა. არც აგინაზღაურებენ, არც გარდაგინაზღაურებენ და არც არაფერს არ მოგცემენ. ყინაზეც რო იყო ის ხანძარი ზუსტად ეხლა მეორე განვითარდა ეს. აგინაზღაურდა?